გვაქვს მეორე მოცემულობა ადამიანთა ჯგუფი, მაგალითისთვის როგორც 11 ნივთი, რომელიც არც ოჯახმა, არც სახელმწიფომ, არც საზოგადოებამ არ იცის სად გადამალოს, სად წაიღოს, ისე რომ არავის ხვდებოდეს თვალში და არც არავინც უხდებოდეს მათზე ზრუნვით და მათი ყურებით. ამ ადამიანების ცხოვრება უმთავრესად სრულდება სახლის გარეთან. და მათი კონსტიტუციით გარანტირებული და სხვა კანონებით გარანტირებული უფლებები დილის ნისლივით იფანტება მათი მახსოვრების საჭიროებისას. და ეს უფლებები სინამდვილეში და ხშირ შემთხვევაში ცარიელი სიტყვები და ფორმალური დოკუმენტია, რომლებიც არ ცვლიან ამ ადამიანების ცხოვრებას. მე ვსაუბრობ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე. როცა ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდები, შენთვის გაუგებარია როგორ იცხოვრო.